ვიმუშაობთ თქვენთვის. ჩვენ ვსვამთ კითხვებს, რომლებიც თქვენ გებადებათ. ამომწურავი ინფორმაცია კახეთის რეგიონიდან ობიექტივის ეთერში. ყოველ კვირას 17 საათსა და 30 წუთზე. დედოფლის წყაროს საათი მედია კავშირ ობიექტივის ეთერში. მოგესალმებით, თქვენ დედოფლის წყაროს საათს უყურებთ, მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. იწურება 2015 წელი და ყველა გასულ წელს აჯამებს. ჩვენც შევაფასებთ 2015 წელს, როგორი იყო დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტისთვის, რა გაკეთდა, როგორ განსხვავდებოდა გასული წლისგან 2015 წელი. და ასევე რა იყო გამორჩეული დედოფლის წყაროს გამგებელი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი არის უпростоრად ნიკოლოზ ჯანიაშვილი საღამო მშვიდობისა ბატონო ნიკოლოზ დიდი მადლობა მარტის შემდეგ აღარ ყოფილხართ ჩვენთან და ერთად შევაფასოთ წელი რომელიც უკვე რამდენიმე დღეში ამოიწურება მაყურებელს შეუძლია დაგვიკავშირდეს პირდაპირ ეთერში ნომერზე 03223885 პირდაპირ ეთერში ვართ ეს ჩვენი სტუდიის ნომერია შეგიძლიათ თავად დაუსვათ შეკითხვა დედოფლის წყაროს გამგებელს და მიიღოთ მისგან სასურველი პასუხები თქვენთვის საინტერესო შეკითხვებზე 03223885 ღია ეთერში ვართ ჩვენ და 45 წუთის განმავლობაში შეგეძლებათ პირდაპირ ეთერში დაგვიკავშირდეთ ასევე მუშაობს სიახლეა ჩვენთან SMS ნომერი 95-501 ასევე შეკითხვებით და მოსაზრებებით შეგიძლიათ მოკლე ტექსტური შეტყობინების სახით გამოგზავნოთ ჩვენს სტუდიაში და ტელეფონს შეგახსენებთ 03223885 ნიკოლოზ ჯანიაშვილი დედოფლის წყაროს გამგებელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონ ნიკოლოზ მომავალ წლის ბიუჯეტი სულ რამდენიმე დღის წინ დამტკიცდა პირველ რიგში ციფრებში რომ გითხრათ რითი განსხვავდება 2016 წლის ბიუჯეტი წლევანდელი ბიუჯეტისგან კი ბატონო მოგესალმებით ილია მივესალმები ჩვენს მაყურებელს მივესალმები დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის მოსახლეობას ფაქტიურად 2015 წელი მთავრდება და ახალი წელი კარს მოგვადგა და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვენი ეთერიდან ტელეეთერიდან მიულოცო ჩვენ მოსახლეობას დამდეგი ახალი 2016 წელი და ყველაფერი საუკეთესო უსურვო განვლილი 2015 წელი ფაქტიურად 10 დღე გადაგვჭა და შეგვიძლია უკვე განვლილი უწოდოთ ნამდვილად პოზიტიური წელი იყო და ამასთან დაკავშირებით ალბათ უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ და მე მიხარია რომ სწორედ ის ბიუჯეტი რომელიც რამოდენიმე დღის წინ დაიგეგმა განვლილი 2015 წელთან შედარებით გაუმჯობესებული ბიუჯეტი არის და უფრო სოციალურად ორიენტირებული არის და ეს რომ მხოლოდ ლიტონის სიტყვები არ იყოს ციფრებსაც მოვიშველიებ რაში გამოიხატება სოციალურად ორიენტირებულობა რაში გამოიხატება ის რომ ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობის სოციალურ საჭიროებებზე უფრო მეტად მორგებულია არის ის რომ თუ ჩვენ 2015 წლის ბიუჯეტი დაგეგმვის და მიღების პროცესში საუბარი მაქვს 2014 წლის დეკემბერში მაგალითად სკოლამდე ლაღსდაში ჩვენ ბაღებზე განსაზღვრეთ 810.000 და შემდეგ 2015 წლის განმავლობაში დაუმატეთ და ფაქტიურად ბაღების დაფინანსება ავიდა მილიონზე და შარშან დავაფინანსეთ მილიონით 2016 წლის ბიუჯეტში სკოლამდე ლაღსდაზე გამოყოფილი არის 1.200.000 ლარი, ანუ წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 390.000 არის გაზრდილი და რეალურად 2015 წლის მანძილზე რაც დავახარჯეთ ჩვენს ბაღებს, იმასთან შედარებით 200.000 ლარით არის გაზრდილი. ეს არის 20%-ის და მართლაც მნიშვნელოვანია და აღნიშნული ზრდის ძალიან დიდი ნაწილი მოხმარდება იმას, რომ უფრო მეტად გაუმჯობესდება კვების პირობები ჩვენი ახსაზრდელებისთვის და უფრო უკეთესი პირობები ექნებათ მათ, ასევე პერსონალი, რომელიც ამ ბავშვებთან მუშაობს ყოველდღიურ რეჟიმში, მათ ანაზღაურებაზეც დადებითი ცვლილებები აისახება აუცილებლად და გარდა ამ 1.200.000 ლარისა ჩვენ გეგმავთ, რომ მოგეხსენებათ 17-ვე ბაღი
ჩვენ უკვე გავარემონტეთ და იქ სითბოს, სიტყვაზე უხარისხო კარფანჯრის, ჩამოსული წყლის პრობლემა ჩვენ არ გაგვაჩნია, მაგრამ 17-ვე ბაღში ვგეგმავთ, რომ სურსათის ეროვნული სააგენტოს მოთხოვნის შესაბამისად ეს არის ახალი მოთხოვნები, რომელიც მომავალი წლიდან ყველა მუნიციპალიტეტის წინაშე წარსდგება, ალბათ 17-ვე ბაღში მოხდება სწორედ ამ სტანდარტების შესაბამისად სამზარეულობის წყობაში მოყვანა, სადაც ეს საჭირო არის და აგრეთვე იმიდან გამომდინარე, რომ ბავშვთა რაოდენობა ძალიან გაიზარდა სოფელ ფიროსმანში და პრობლემები გვექნება უკვე გაზრდილი რაოდენობის მიღებაზე მომავალ წელს სოფელ ფიროსმანის საბავშვო ბაღს აუცილებლად გადავიყვანთ ახალ უფრო დიდ შენობაში და ბავშვის მიღებაზე პრობლემა არ გვექნება და ასევე სოფელ არხილოს კალოში მოახდენთ საბავშვო ბაღისთვის ადგილის შეცვლას, იმიტომ რომ იქ აქვს სივიწროვის პრობლემა ერთი და მეორე სოფელ არხილოს კალოში ბაღი არსებობს ცენტრადგილას, ბავშვებს ფაქტიურად დასასვენებელი ეზო არ აქვს, სადაც შეიძლება გამოვიდნენ გაერთონ, იქ არის პოლიცია, სახანძრო, სოფლის ადმინისტრაცია, ყველაზე ინტენსიური მიმოსვლა ტრანსპორტის და უფრო უსაფრთხო და წყნარ ადგილას გადავიყვანთ ჩვენ აღსაზრდელებს. გარდა იმისა, რომ ბაღებზე ზრუნვა არის გაზრდილი და როგორც მოგახსენეთ, მხოლოდ დაფინანსება მინიმუმ 20%-ით არის გაზრდილი და ანალოგიურ პერიოდს თუ დავდარებთ 30%-ით, ასევე სათნოების სახლზე დაფინანსება გაიზარდა, იმიტომ რომ ბენეფიციარების მხრიდან მუდმივად იყო თხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ აღარ ყოფილიყო გაყინული ხორცით მომარაგება და ყოფილიყო ახალი ცოცხალი ხორცით მომარაგება და ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინეთ მათი თხოვნა და გავზარდეთ დაფინანსება. მოგახსენებთ, რომ 2014 წლის განმავლობაში 14 წელს სათნოების სახლის დაფინანსება იყო 175,000 ლარი წელიწადში. 2015 წლისთვის ეს გაიზარდა 195,000 ლარამდე. წელს ჩვენ დავგეგმეთ 2016 წლისთვის 220,000 ლარით სათნოების სახლის დაფინანსება, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ გაყინული ხორცის ნაცვლად შევიდეს ახალი ხორცი. აქვე მოვახსენებ ჩვენს მოსახლეობას, ვინც არ იცის, კვლევა ჩატარდა კახეთის 9 მუნიციპალიტეტში სათნოების სახლთან დაკავშირებით და დედოფლისწყარო ამ 9 მუნიციპალიტეტიდან არის ერთადერთი მუნიციპალიტეტი, რომელიც ყველაზე მეტ თანხას ხარჯავს ერთ ბენეფიციარზე სათნოების სახლებში და მე მიხარია, რომ ასე არის, მე მიხარია, რომ ყველაზე მეტ ზრუნვას ჩვენ ვიჩენთ და მომავალ წელს ესაც გაგრძელდება. ასევე გარკვეული ცვლილებების შევადა ჩვენ დაფინანსება გავზარდეთ სოციალურ პაკეტთან მიმართებაში და საწყის ეტაპზე ეს გაიხარჯა. საუბარი მაქვს დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სოციალურ პაკეტზე, რომელიც ითვალისწინებს მოსახლეობის დახმარებას და თანადაფინანსებას ოპერაციების კეთებაში, მოსახლეობის დახმარებას კომუნალური გადასახადების გადახდაში, მოსახლეობის დახმარებას სხვადასხვა დაავადებების ბრძოლაში. აქ 90,000 ლარით გავზარდეთ და მე დარწმუნებულია, რომ მომდევნო წლის განმავლობაში კიდევ არაერთხელ შეიცვლება და რატო ამას არაერთხელ, მხოლოდ 2015 წლის განმავლობაში ჩვენ სამჯერ მოახდინეთ სოციალური პაკეტის ცვლილება უკეთესობისკენ. ერთხელ მოახდინეთ ჩემო ძვირფასო თანამოქალაქეებო ჰემოდიალიზით დაავადებული ადამიანების დაფინანსების დამატება, როდესაც დადგა დღის წესრიგში და აღმოჩნდა, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს პრობლემა იყო. მეორედ გავაკეთეთ ის, რომ 0-დან 6 წლამდე ბავშვებისთვის, 6 წლის ჩათვლით ბავშვებისთვის თითქმის ყველა შეზღუდვა მოუხსენით და მიუხედავად იმისა, სახელმწიფო რაოდენობით აფინანსებს, მიუხედავად იმისა, ეს ბავშვი რა სტატუსის მატარებელი არის, როდესაც საუბარია პატარა ბავშვის ჯანმრთელობაზე, აქ დაფინანსება სკარები ფართოდ გავხსენით და ყველასთვის ხელმისაწვდომი გავაკეთეთ, ასევე დავამატეთ ზამთრის თვეებთან დაკავშირებით სათბურით უზრუნველყოფის ხარჯები და სამთვის განმავლობაში 20 ლარით სოციალურად დაუცველ მოსახლეობებს დავამატეთ. ანუ როდესაც საჭიროება დგებოდა და ამას ვხედავდით და ეს იგრძნობდა. შეშის გაცემაც მოხდა წელს. 2015 წელს რა თქმა უნდა მოხდა შეშის გაცემა და 2016 წლის დასაწყისშიც მოხდება. ოღონდ ხას გაუსვა, შეშის გაცემა ეს არ ხდება ფიზიკურად შეშის სახით, ეს ხდება თანხის გადაცემა შეშისთვის განკუთვნილი თანხისა და გარდა ამისა, რომელსაც
ფიზიკურად შეისგადაცემისა, მოგეხსენებათ რომ ქალაქ დედოფლის წყაროში და ჩვენ მუნიციპალიტეტის ნახევარზე მეტ სოფლებში ბუნებრივი აირის საშუალებაც არის და ყველა შეიძლება შეშაარუნდოდეს მათთვის სოციალურად დაუცველ მოსახლეობაზე დეკემბერი, იანვარი და თებერვლის თვეებში ხდება დამატებით 20 ლარიანი შემწეობის გაცემა იმისთვის რომ მოხდეს ეს გაზის გადასახადის გადახდა, იგივე შეშაში გამოიყენო, ან შეიძლება ელექტროენერგიით თბებოდეს ვინმე და აქაც ზდა გვაქვს სპორტთან მიმართებაში, სპორტის დაფინანსება განისაზღვრა 293,000 ლარით 2016 წლის ბიუჯეტით, გასული ბიუჯეტით იყო 230,000 თქვენ მოგიხსენებათ რომ 2014 წლის ბოლოსთვის სპორტი და კულტურის სამსახურები გაიყო და ფაქტიურად ამან ძალიან კარგი შედეგი მოგვცა, იმიტომ რომ წელს, ანუ ფაქტიურად გასულ 2015 წელს სამი მსოფლიო ჩემპიონი და ყავს და კლაუჭიჩი მიღწევები ევროპის ჩემპიონატზე და თვითონ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის გაიზარდა იმ ღონისძიებების რაოდენობა სპორტული კუთხით, რომელსაც სპორტის ცენტრი ატარებს, გაიზარდა წრეთა რაოდენობა სპორტული წრეების რაოდენობა, სადაც ჩვენი ბავშვები დადიან და სპორტი ისეთი მნიშვნელოვანი არის ჩვენი მომავალი თაობის აღზრდისთვის, მათი ჯანსაღის ცხოვრების წესის პოპულარიზაციისთვის, რომ აუცილებლად ცალკე უნდა ყოფილიყო. მე ძალიან გამიხარდა რომ უშუს კლუბის დაფინანსებაც მოხერხდა, მანამდე არ ხდებოდა და ამიერიდან მოხდება უფრო სწორად და კარგია, იმიტომ რომ მათაც ჰქონდათ წარმატებები და დაფინანსების გარეშე უხდებოდათ მომზადება. სხვათა შორის უკაცრავად ბატონია გაზეთ შირაქის დაფინანსებაც გაიზარდა, თუ იყო 65,000 2015 წლის დასაწყისისთვის 72,000-მდე გაიზრდება 2016 წლის. მთლიანობაში მე მინდა გკითხოთ ციფრებში რამდენ მილიონს მიაღწევს მომავალ წლის ბიუჯეტი, თუ არის აქ სხვაობა წლევანდელთან შედარებით? კი, რა თქმა უნდა. ესე იგი და რის ხარჯზე იზრდება? მოგახსენებთ როგორც ვიცი ნაშთიც არის ხო წელს? კი, რა თქმა უნდა. როდესაც ჩვენს დეკემბერში როგორც კანონის თანახმად მოთხოვნის თანახმად აუცილებელია რომ დაიგეგმოს მომდევნო წლის ბიუჯეტი, შემდეგ იანვრის დასაწყისში ჩვენ გვაქვს ხოლმე ნაშთი და ამ ნაშთის დამატებაც ხდება და შემდეგ ეს დაგეგმილი ბიუჯეტი უფრო მეტად იზრდება. შარშან როდესაც ჩვენ დავგეგმეთ 2015 წლის ბიუჯეტი და ეს ბიუჯეტი გათვალისწინებული იყო შემოსავლები და ხარჯვითი ნაწილი 5,200,000-ის ოდენობით, წლევანდელი დაგეგმილი 2016 წლის ბიუჯეტი შეადგენს 5,829,800 ლარს, ანუ 630,000 არის გაზრდილი 2016 წლის ბიუჯეტი. ბიუჯეტი ვერ გაიზრდება თუ არ მოხდა შემოსავლების და აქ გათვალისწინებული არის შემოსავლები, როგორც ჩვენი ადგილობრივი შემოსავლები, ასევე მთავრობიდან წამოსული გამათანებრებითი ტრანსფერები, ასევე გათვალისწინებულია ისაც, რომ მოხდა 2016 წლის 1 იანვრიდან მოხდება ადგილობრივ ბიუჯეტში სოციალური გადასახადის დატოვება, რომელზეც ცენტრალური ხელისუფლება, ასე ვთქვათ, უარს ამობს და აძლევს ამას ადგილობრივ ბიუჯეტებს, რაც ძალიან კარგი არის და მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ რეალური თვითმმართველობა მაშინ ხარ, როდესაც გააქვს შენი შემოსავალი და არ ხარ დამოკიდებული სხვაზე და მე მიხარია, რომ დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტი კახეთშიც და საქართველოს მასშტაბით იმ მუნიციპალიტეტების რიცხვში შედის, რომელიც ცნობილი არის თავის საკუთარი შემოსავლებით. დღესდღეობით სამწუხაროდ ჩვენი საკუთარი შემოსავლები ბოლომდე არ ყოფნის ჩვენ ხარჯებს, მაგრამ 60-70% ჩვენი შემოსავლებისას, ჩვენი ხარჯებისას ჩვენივე შემოსავლებით ვფარავთ და ეს რა თქმა უნდა გარკვეულწილად თავისუფლებასაც გვაძლევს ზუსტად იმისთვის, რომ ჩვენ თვითონ გავკარგოთ თუ რა სად უნდა დაიხარჯოს ეს თანხა. 0322288105-ია ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, პირდაპირ ეთერში ვართ და მოსახლეობას დედოფლის წყაროს და მისი სოფლების მაცხოვრებლებს შეგიძლიათ შეკითხვა თავად დაუსვათ დედოფლის წყაროს გამგებელს, რომელიც ჩვენი სტუდიის სტუმარია. გასულ წელს, მიმდინარე წელს ვაფასებთ უფრო სწორად წლის ბოლოა ბატონო ნიკოლოზ და ვიცით რომ ახალი საავადმყოფო შენდება დედოფლის წყაროში და სწორედ ახლა ეწურებათ მათ ვადა. რამდენად ეტევიან და რამდენად დროულად მოხერხდება ამ საავადმყოფოს მშენებლობის დასრულება? კი ბატონო. მოგიხსენებათ რომ აღნიშნული საავადმყოფოს
შენებლობის დამკვეთი არის ჯანდაცვის სამინისტრო. მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, მათ ვადა აქვთ იანვრის შუა რიცხვებამდე და პერიოდულად ყოველთვის გადავდივართ და ვხედავთ ხოლმე. ფაქტიურად ყველა ფრონტზე მიმდინარეობს სამუშაოები და რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია და რამდენადაც მათი საქმეთა მწარმოებელი აცხადებს და შემსრულებელი კომპანია აცხადებს, ისინი ჩაეტევიან დროში, მაგრამ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. 15 იანვარს დაამთავრებს თუ 20 იანვარს დაამთავრებს. რატო ვამბობ ამას, რომ შენობა დამთავრებული არის, დარჩენილი არის წვრილ-წვრილი სამუშაოები, რომელიც აუცილებლად დამთავრდება, მაგრამ გარდა იმისა, რომ ჩვენ გვექნება ახალი შენობა, ჯანდაცვის სამინისტროს უკვე აქტიურად მუშაობს და ნაწილი ტენდერები გამოცხადებული აქვს იმაზე, რომ მოხდეს აღჭურვა ამ საავადმყოფოსი თანამედროვე ტექნიკით. ჩვენმა მოსახლეობამ იცის და ვინც არის ის შევახსენებ, რომ შარშან და შარშანწინ მოხდა ამერიკული მხრიდან სამედიცინო აპარატურის გადმოცემა, საკმაოდ ძვირადღირებული და დიდი ოდენობის სამედიცინო აპარატურის გადმოცემა, რომელიც დასაწყობებულია დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტში დღეს მოქმედ პოლიკლინიკაში. ახალ საავადმყოფოში მოხდება აქ გადმოცემული აპარატურიდან და სხვადასხვა ინვენტარიდან ნივთების შეტანა, რომელიც საჭირო და აუცილებელი არის, რომელთებიც მანდ არ შედის ჯანდაცვის სამინისტრო ყიდულობს ამას ახალს, რაც მთავარი და მნიშვნელოვანია გარდა იმისა, რომ შენობა გვექნება და ახალი აპარატურა გვექნება. თავარია სამედიცინო პერსონალი და აქტიური მუშაობა მიდის სამედიცინო პერსონალის გადამზადებაზე საუბარია როგორც ექთნებზე, ასევე ექიმებზე და იმ მიმართულების ექიმები, რომელი მიმართულების ექიმების და სპეციალობის ექიმები ჩვენთან არ არიან, მათი ჩამოსვლა მოხდება და დღესდღეობით ასეთი ფაქტები უკვე დაფიქსირებული არის. საავადმყოფოში 2 ექიმი არის ჩამოსული, რომელიც მუდმივ აქ არის ან პერიოდულად მორიგეობს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ახალი საავადმყოფო გვექნება გაზაფხულის ბოლოს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ამ შენობის აღჭურვა უნდა მოხდეს და გადასვლა უნდა მოხდეს იქ, ასევე მიმდებარე ტერიტორიას დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტი იღებს თავის ზარი შემოვიდა, გისმენთ, ეთერში ხართ? გამარჯობა ბატონო ნიკოლოზ, პირველ რიგში გუშინდელს მილოცავ ნიკოლოზობას, მიდარდარია ბედნიერი, ჯანმრთელი, კახარებული. ჩვენ თქვენი მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ვართ, სხვა მარიცის და მე მინდა რომ ეთერის საშუალებით ყველამ გაიგოს ამხელა პიროვნება ბრძანდებით, შინაგანადაც, ვიზუალურადაც, ყველანაირად აბსოლუტურად, იმიტომ რომ თქვენ ხართ პიროვნება, ვის ჩვენ ახალი ჩამოსული ლუკა გიგაური ჩაიხუტა, მიიღო აკივისა, დააფასა და ღმერთმა ეხსიკეთე ბედნიერება და გახარება არ მოგაკლოთ, როგორც თქვენ დააფასეთ ლუკა, ისე დაფასებული ყოფილიყავით, თქვენ მიიღეთ და არ ვიცი, წინსვლას გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს და რა ვიცი, თქვენ გვერდში ვართ. უღლესი მადლობა ქალბატონო. ბაზარისთვის ბატონ ნიკოლოზ ამ ბავშვის შესახებ ვერ გაშუქდა ჩვენთან, იმიტომ რომ ვერ ვესწრებოდით იმ ფაქტს და მოკლედ რომ კი ბატონო. მე გეტყვით, მინდა ვისარგებლო ეთერით და მე მინდა რომ ლუკას მივესალმო აქედა და მოკითხვა შეუთვალო. ლუკა არის არაჩვეულებრივი ადამიანი, ძალიან დიდი პოზიტივის მქონე და ძალიან გიზიყურად რო თქვა, ძალიან მაგარი კაცი, ძალიან დიდი გულის მქონე. ლუკა არის ჩვენი რაიონის მკვიდრი, სოფელ გამარჯვების მკვიდრი, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი, მაგრამ ვამბობ, რომ ადამიანი არის პოზიტივით სავსე და მე სპირადად ვსიამოვნებს მათთან ურთიერთობა და მასთან მეგობრობა, მიამაყება. რა არის იცით ბატონო ილია, თქვენ არ ბრძანდებოდით, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ საერთოდ სიკეთე და კარგი საქმეები, რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვისაც უნდა იყოს ცნობილი, მაგრამ ყველაფრის აფიშირება, ყველაფრის გაპიარება, ყველაფრის იმისთვის გაკეთება, რომ
აი სხვამ დაინახოს ეს ნამდვილად არ მომხდარა და ლუკა არის ჩამოსული ჩვენს მუნიციპალიტეტში ახლად ჩამოსული რაჭიდან ჩამოვიდა ეს ოჯახი ლუკას მახავს ძალიან კარგი ადამიანი რომელიც საქართველოს სამსახურშია და შეიარაღებულ ძალებში მსახურობს და ის არის რუსთავში თუ თბილისში არ ვიცი ერთ-ერთ ბრიგადაში მსახურობს შესაბამისად ლუკას ყურადღებას აქცევს დედა და როგორც ახლად ჩამოსულ ადამიანს როგორც უცხო გარემოში მოხვედრილს ჩვენ ერთობლივად საქართველოს თავმჯდომარესთან კი რა თქმა უნდა მაგას რომ ქალბატონმა ჩემწლის გაუსვა ხაზი მაგრამ ეს მარტო არ გაკეთებულა საკრებულოს თავმჯდომარესთან ერთად ბატონ მორიგის არის შემოვიდა გისმენთ ეთერში ხართ ალო გამარჯობათ გამარჯობათ მოგესალმებით საღამოშიდობის ბატონო ილია გისმენთ საღამოშიდობის ბატონო ილია სოფერი თელავისაიო სოფერი გუშეძან გაზიმინდა შემიყვანო მე სოქირში მქონე 380 რას ვარიკა როთოლიჟემა გარება შეგომე ჩალას მე თიხამდე მილიტაუნს ეს ვარო ერგონი ირაგე გამეხმარება რატო ეს თაღრიცები როდემ ნემაგონე რა სულ ვაჭრობე ვერათვალი აი სოქირი მინდა დავადეო პულბა შემია და მარტო სოქირში 380 დარიო თუნდია ვაჭრასო მადლობთ ზარისთვის თელავის შესახებ სამშაბათობით ვისაუბროთ ხოლმე ამჯერად დედოფლის წყაროზე ვსაუბრობთ და დედოფლის წყაროს გამგებელია ჩვენი სტუმარი 0322388105 ჩვენი სტუდიის პირდაპირი ეთერის ნომერი ბატონ ნიკოლოზ სულ ახლახანს მედიით გავრცელდა ინფორმაცია რომ ნაციონალური მოძრაობის ოფისს 30-მდე ტყვია ჰქონდა მოხვედრილი მანამდე იყო ავტომანქანის შუშების დამტვრევის ფაქტი უფრო ადრე დაწვის ფაქტებიც ოპოზიცია ცდილობს წარმოაჩინოს რომ ტერორია დედოფლის წყაროში და ოფიციალური ხელისუფლების მხრიდან ადგილობრივისგან არ გაკეთებულა განცხადება თუმცა ზარი შემოვიდა შემდეგ უპასუხოთ გისმენთ გამარჯობა ბატონ ნიკოლოზ მოგესალმებით დაგვიანებით მე გახლავთ გიორგის გარავის დედოფლის წყაროს უშოს კლუბის ხელმძღვანელი მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ბატონ ნიკოლოზ ჩვენ დაფინანსებისთვის ჩვენ 2011 წლიდან ვიყავით არ ვიყავით შტატში ჩასული არ ქონდა დაფინანსება და თქვენი გადაწყვეტილებით თქვენი გზნელებით დაგვენიშნა 2016 წლის ბიუჯეტში ჩავჯექი და დაგვენიშნა დაფინანსება და ამიერიდან სპორტსმენები აღარ ივლიან თავისი ხარჯებით შეჯიბრებულზე ამისთვის მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იცოცხლით ბატონო იცოცხლით და ოპოზიციაზე საუბრობდით რამდენად აქვს თავისუფლად და არსებობის უფლება და რამდენად არის ეს ხელისუფლებიდან წამოსული თქვენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი რა პასუხი გაქვთ ოპოზიციის ამ ბრალდებებს მოგახსენებთ ილი აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება და გამოძიების დამთავრებამდე მე ალბათ არ ვიქნები კომპეტენტური ადამიანი რომ ჩემი დასკვნები გავაკეთო და არ ვიქნები მართალი მაგრამ ერთი რამის თქმა მინდა ესე იგი ყველა ტელევიზიით ცხადდებოდა რომ მოხდა დაცხრილვა მოხდა 30 ტყვია 40 ტყვია რეალურად მოხდა მქონდა საუბარი პოლიციასთან იმიტომ რომ როგორც კი ეს ფაქტი გახმაურდა დავინტერესდი ესევე და რეალურად მოხდა არ ვიცი მე მგონი ოფიციალური განცხადებაც აქვს მათ გაკეთებული ორლიანი თოფიდან 2 ტყუის გასროლა საფანტის ნამდვილად არ ვიცი ახლა საფანტი რამდენი იყო 30 თუ 35 და უბრალოდ იმის თქმა მინდა იმ მოსახლეობა ვინც არ იცის და უსმენს რომ მოხდა დაცხრილვა 30 ტყუის სროლა ერთია და ორლიანი თოფიდან გასროლა მეორე არის მე მაქვს ჩემი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით შემდეგი რომ მოგეხსენებათ რომ ბოლო არჩევნები რომელიც ჩატარდა შარშან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები სადაც ქართულმა ოცნებამ მიიღო 85%-ზე მეტი მხარდაჭერა და თქვენ უფრო მეტი ფაქტიურად ერთნაირი ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს 1%-ით მეტი იქნება თუ ნაკლები იქნება მაგრამ სხვა რამე და როდესაც იყო ამხელა კოლოსალური მხარდაჭერა და თუ არ ვწდები საქართველოს მასშტაბით ეს იყო მხარდაჭერის უმაღლესი დონე ხელისუფლების
ინტერესებში, ადგილობრივი თვითმმართველობის ინტერესებში ნამდვილად არ უნდა შედიოდეს ის, რომ ვიღაცის დაშინება მოხდეს იმ ძალისა, რომელიც ძალისაც რეალურად აღარ ახავთ ხარდაჭერი და არ ხდება ყოველდღიურ ცხოვრებაში მათი მხრიდან რაღაცა ასე ვთქვათ ხელის შეშლა და ასე შემდეგ და ამ ფაქტმა ფაქტიურად მოახდინა ნაციონალური მოძრაობის დედოფლის წყაროს ოფისის და ნაციონალური მოძრაობის რამოდენიმე დღე ტელეეთერებში ყოფნა და ალბათ მათი გაპიარება და ამ ფაქტმა თუ ვინმე სასარგებლოდ იმუშავა, ეს იმუშავა ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ და ასე რომ ალბათ სერიოზული და არგუმენტირებული ეჭვი არსებობს იმაზე, რომ შეიძლება თვითონაც ნაციონალური მოძრაობის მხრიდან იყო გაკეთებული იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გამოცოცხლებულიყო და გამოსულიყვნენ ეთერში და მომხდარიყო მათი პიარი, მაგრამ კიდევ მეორე მე ამაზე არ ვიქნები კომპეტენტური, იმიტომ რომ გამოძიება უნდა თქვას თავის სიტყვა, მაგრამ ჩვენს ინტერესებში არ შედიოდა და არ ვიცი, ჩვენ გვიცნობს და ჩვენი ხელისუფლება იცის ალბათ დარწმუნებულია, რომ ჩვენი გაკეთებული არ არის. ჩვენი სტუდიის ნომერი 03223885 პირდაპირ ეთერში ვართ და დედოფლის წყაროს გამგებელი პასუხობს ჩვენს შეკითხვებს. სულ ახალ ცნობილი გახდა, რომ 2 წლიანი ზაფხულში ქალაქ დედოფლის წყაროს და მისი ორი სოფლის წყალმომარაგების არსებული პრობლემები შესაძლოა ამავე ზაფხულს დასრულდეს, იმიტომ რომ რაღაც პერსპექტივა გაჩნდა, უფრო დეტალურად რო გითხრათ ამ ბოლო ინფორმაციით რა ეტაპზეა ეს გრაფიკის გაუმჯობესებისა. კი ბატონო. მოგახსენებთ რაღაც პერსპექტივა კი არა პერსპექტივა ნამდვილად არის და გადაწყვეტილი არის. ჩვენ საკმაოდ აქტიურად მუშაობდით გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან. ეს კომპანია მოგიხსენებათ რომ ოპერირებს ქალაქ დედოფლის წყაროშიც და სოფელ ხორნაბუდში, სოფელ სამრეკლოში. გასული წლის მანძილზე მოხდა პირველ ეტაპზე პროექტის შეძენა დამატებითი ალტერნატიული დებეტის მოძიების თაობაზე და ეხლა ამ ეტაპისთვის უკვე მოძიებული ამ კომპანიის მხრიდან თანხები, პროექტი ჩვენთან გადმოიგზავნა, ნებართვა გაცემული არის. უახლოეს დღეებში უკვე აქტიური მუშაობა დაიწყება იმისთვის, რომ გაზაფხულისთვის ჩვენ ეს სამუშაოები დავამთავროთ. და დამატებითი დებეტი, როგორც მოლოდინი გვაქვს, წამში 10 ლიტრის ოდენობით ჩვენს ცენტრალურ რეზერვუარს დაემატოს და შესაბამისად ბოლო 2 წელს სამწუხაროდ შემოსული გრაფიკი, როდესაც სასწაული გვალვების გამო დებეტი იკლებდა კატასტროფულად და იძულებული ვიყავით გრაფიკზე გადავსულიყავით, ამ გრაფიკის წერტილი დაესმება და 2016 წლის მანძილზე ჩვენ მოგვიწევს ჩვეულებრივად 24 საათიან რეჟიმში ყოფნა. რაღაცა ეს სამუშაოები დაყოფილია რამოდენიმე ეტაპად. რაღაც ეტაპის სამუშაოებს თვითონ კომპანია ახორციელებს, რაღაც ეტაპზე შეიძლება დასჭირდეთ დამატებით სხვა კომპანიის ჩართვა და ტენდერის გამოცხადება. ეხლა ამ ეტაპზე ნამდვილად არ ვიცი, ვერ გეტყვით კონკრეტულად ტენდერი გამოაცხადეს და ჯერ დაქირავებული კომპანია დაიწყებს თუ ჯერ საკუთარი ძალები დაიწყებენ, მაგრამ 2 კვირის წინ ნებართვის გაცემა მოხდა და პირობა მივიღეთ, რომ ახალ წლამდე უკვე მოძრაობა დაიწყება ამ მხრივ და სამუშაოები აქტიურ ფაზაში ჩადგება რამოდენიმე პერიოდში. დიახ, 03223885 ჩვენი ტელეფონის ნომერია, პირდაპირ ეთერში ვართ, დედოფლის წყაროს საათს უყურებთ. ფონდებიდან რა თანხების შემოდინებას ვარაუდობთ სამომავლოდ მომავალი წლისთვის, ან რა პროექტებს წარადგენს თავად მუნიციპალიტეტი? საუბარი ალბათ რეგიონულ განვითარების ფონდზე. კი ბატონო, წელს ჩვენ 2015 წლის მანძილზე ზარის შემოვიდან დავაკავებთ. გისმენთ? ალო. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. მე სტუმრის საუბრად ვთქვი, სამი წელიწადი უმանդომეს ნაციონალების გაპრაებას, მაგათი უღირსის აქციების გაპრაებას, ავტორიტეტი დაეცა, იმის გამო დაეცა მაგათი ავტორიტეტი, რომ ნაციონალიზმის უღირსი ხალხის გამსარებელი პარტია გააპრავეს, ფერზე დააღენეს და აი რასაც მიიღებენ, რას დაინახავენ. მადლობა ზარისთვის, ეს ალბათ ცენტრალურ ხელისუფლებას უფრო ეხებოდა, ფონდებს დაუბრუნდეთ, ბატონ ნიკოლოზ. კი ბატონო. მოგახსენებთ, წელს 2015 წლის მანძილზე დაიხარჯა
2.157.000 რეგიონული განვითარების ფონდიდან, საიდანაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები დაფინანსდა, როგორც არის არბოშიკში მიშმირისწყლის მოწყობა 700.000 ლარიანი პროექტი, სოფელ ქვემოქედში და სოფელ ზემოქედში წყლის სისტემის რეაბილიტაცია და იმ ბოლო აკორდების გაკეთება, რამაც უნდა უზრუნველყოს ძალიან ყბადაღებული პრობლემა, როგორც ქედების წყალმომარაგება იყო და ქედელები დამეთანხმებიან განსაკუთრებით ზემოქედის ის მოსახლეობა, რომელსაც სულ რამოდენიმე ხნის წინ გამოტოვებული უბნების დაერთება მოხდა, რომ ეს პრობლემა ნამდვილად მოიხსნა და აგრეთვე სოფელ გამარჯვებაში 5 მილა წყალზე ხდება გარკვეული ტიპის სამუშაოები, რის შედეგადაც გამარჯვების დებეტი გაიზრდება და აღარ მოუწევს ზაფხულობით წყლის გარეშე დარჩენა და ამას 400.000 ლარამდე თანხა იხარჯება. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა ეს, ასევე ქალაქ დედოფლისწყაროში ასფალტი დაიგო რამოდენიმე ქუჩაზე, ეგ ფონდიდან გამოყოფილ თანხებზე მაქვს საუბარი და მომავალ წელსაც დაახლოებით იგივე ოდენობის თანხა იქნება, ცოტათი მეტი მოსალოდნელია 2.300.000 ლარის ფარგლებში და ამით ჩვენ ვფიქრობთ, რომ გავაკეთოთ გზები ქალაქ დედოფლისწყაროში იმ ნაწილში, რომელიც დარჩენილი გვაქვს და ფაქტიურად ეს პრობლემა გადავჭრათ, გავაკეთოთ გარე განათებები, მოხდეს შენობების რეაბილიტაცია და გვინდა რომ ჩვენ თემატურად გადავწყვეტ სოფელის კმაყოფილი იყოს, ქალაქის კმაყოფილი იყოს და მოხდეს განვითარება და გაშლა მთელი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და არ იყოს ეს კონცენტრირებული რაღაცა კონკრეტულ ობიექტზე და საომავლო გეგმებისთვის ჩვენ ალბათ ვისაუბრებთ, ძალიან სერიოზული 2016 წელს ძალიან ბევრი სერიოზული და კარგი პროექტი განხორციელდება და მე მიხარია რომ განვავრცელოთ ჩვენი ამავე გეგმებზე შეგვიძლია ჩვენი მოსახლეობა თუ ჩვენ ვთქვათ მომავლის გეგმებზე ხო მოგიხსენებათ რომ დედოფლისწყაროდან ქედების ზონისკენ მიმოვალი გზა 17 კილომეტრი რეაბილიტირებული არის და შემდეგ ნაწილი დარჩენილია საგზაო დეპარტამენტთან ქონდა ჩვენ საკმაოდ აქტიური თანამშრომლობა კომუნიკაცია და ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით მოხერხდა ის რომ პირველად საქართველოს ისტორიაში ასე ვთქვათ დედოფლისწყარო იქნება პილოტ პროექტივით, სადაც გამოცხადდა ტენდერი ცოტა სხვა კუთხით, მსოფლიო ბანკის დაფინანსებით და ამ ტენდერის თანახმად გამარჯვებული კომპანია უზრუნველყოფს იმას, რომ დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ის ცენტრალური მაგისტრალები, რომლითაც დედოფლისწყარო უკავშირდება ერთი მხრივ ქედს, მეორე მხრივ სიღნაღის მუნიციპალიტეტს, მესამე თბილისთან დამაკავშირებელი მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლისთანავე პირველივე წელს ეს გაკეთდა. აქ გამარჯვებული კომპანია უზრუნველყოფს თანამედროვე ენვოსტანდარტების გზის დაგებას და რაც ყველაზე მთავარია 5 წლის მანძილზე აღნიშნული გზის და დარჩენილი სხვა ცენტრალური მონაკვეთების მოვლა შენახვაზე პასუხისგებლობას სწორედ თანამედროვე ევროპული სტანდარტების შესაბამისად. ეს ტენდერი ზუსტად 2-3 დღის წინ დამთავრდა, გამარჯვებულების შეთანხმება ხდება მსოფლიო ბანკთან და მომავალ წლის გაზაფხულზე დაიწყება და მომავალ წელსვე დამთავრდება დედოფლისწყარო ქვემოქედის დამაკავშირებული გზის სრული რეაბილიტაცია და 2016 წელს ჩვენ გვექნება შემდეგი სურათი, რომ ჩალაუბრიდან რომ გადმოვხვდეთ დედოფლისწყაროში, ისე ჩავალთ ქვემოქედში, რომ ყველგან გვექნება ახალი თანამედროვე გზა და თანამედროვე სტანდარტების და თუ ეს მიდგომა გაამართლებს, შემდეგ ქვეყანა სხვა მუნიციპალიტეტშიც დაგეგმავს ამ პრაქტიკას. კი ბატონო, ამას უყურებენ და საგზაო დეპარტამენტს გადაწყვეტილი აქვს, რომ აი როგორც დაიწყება და გამარჯვებული კომპანია რა ტემპებით დაიწყებს, როგორ დაიწყებს, მომავალ წელს 2016 წელს გურიისთვის საკმაოდ მსხვილი ტენდერი ცხადდება ანალოგიურად. ანუ გზის პრობლემა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრობლემა მოიხსნება და ქედი გაკეთდება. მე არ გამოვრიცხავ, რომ მომავალ წელსვე მოხდეს ოზანი, ანუ სიღნაღის მუნიციპალიტეტის შემოსვლელი გზა, წნორიდან მომავალი გზის ოზანი დედოფლისწყაროს დამაკავშირებელი გზის სრული რეაბილიტაცია და ახლის დაგება. იმიტომ როგორც მოგახსენეთ, ამ ტენდერში გამარჯვებული კომპანია ვალდებული არის, რომ 2 წლის მანძილზე ეს ორივე გზა სრულად
მოახდინოს მისი რეაბილიტაცია. რა თქმა უნდა, ეს კომპანია არ არის შეზღუდული იმაში, რომ პირველივე წელს გააკეთოს, მაგრამ გადაწყვეტილია ესე თანმიმდევრობა, რომ ქედების გზის დამთავრება შემდეგ 20-ში გადანაცვლება და ანუ მუნიციპალიტეტში ცენტრალური მაგისტრალის პრობლემა თავიდან ბოლომდე მოიხსნება. როგორც მოგახსენეთ, 820.000 ლარიანი პროექტის განხორციელება იწყება და წყალმომარაგების პრობლემებს დედოფლის წყაროში, ქალაქში და სოფელ ხორნაბუდში, სოფელ სამრეკლოში წერტილი დაისმობა და დამეთანხმებით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი მე არ შემწყვება თუ ვიტყვი, რომ საშვილიშვილო საქმე, რომლის განხორციელება წელს დავიწყეთ და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად 5.200.000 ლარი იხარჯება იმისთვის, რომ სოფელ ფიროსმანში მოხდეს გასარწყავიანება და თქვენ მოგეხსენებათ, რომ სამუშაოები ძალიან დიდი ტემპით მიმდინარეობს. მილის გაყვანილობა უკვე გამზადებული არის, მიმდინარეობს სატუმბის სადგურის მშენებლობა და სოფელ ფიროსმანი გაზაფხულზე ამ ახალი სარწყავის სისტემის მომხმარებელი გახდება და მოწყავს თავის ვენახებს და 2016 წელს ფიროსმანის პროექტის დამთავრებასთან ერთად დაიწყება ანალოგიური პროექტის განხორციელება სოფელ სამთაწყაროში. და ალბათ დამეთანხმებით, რომ 90-იან წლებში და მოყოლებულ მას შემდეგ, რაც საქართველოს დამოუკიდებლობა მოიპოვა, მე არ ვიცი მთელი ქვეყნის მასშტაბით ვერ ვიტყვი, მაგრამ კახეთში და დედოფლის წყაროში სარწყავის სისტემის მხოლოდ დემონტაჟი, ჯართად ჩაბარება და დეგრადაცია და გაუბედურება ხდებოდა და პირველი ნაბიჯები სწორედ წელს გადავდგით და უპრეცედენტო ფაქტი მოხდა, რომ ამხელა თანხა იხარჯება და სარწყავის სისტემა კეთდება და მომავალ წელს გაკეთდება ეს. ძალიან მაგარი საჩუქარი ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით ქედების ზონისთვის, რომ მომავალ წელს სოფლის მეურნეობის სამინისტრო სოფელ სამთაწყაროში ააშენებს ახალ ღვინის ქარხანას, დაასრულებს ამ ღვინის ქარხნის მშენებლობას და აქაც ასე ვთქვათ საპილოტე პროექტი ხორციელდება და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ინიციატივაა და ამ ღვინის ქარხანას გადასცემს მევენახეებს იმ ხალხს, რომელსაც თვითონ მოყავს ვენახი, რათა მათ მოახერხონ საკუთარი ყურძნის არა გაყიდვა და თქვენ მოგეხსენებათ პრობლემებია, რომ ღვინის ქარხანას მეტი ფული რჩება, ბიზნესმენები ფულს აკეთებენ, ჩვენ არაფერი რჩება, არა ბატონო, ახალი თანამედროვე ქარხანა ექნება და გლეხს საშუალება ექნება, რომ სახელმწიფოს გვერდში დგომით მოიყვანოს მოსავალი აქციოს ღვინად, ჩამოასხას, გაიტანოს, გაყიდოს და თავიდან ბოლომდე, რა თქმა უნდა. დიახ, ზარი შემოვიდა, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან კარგი რომ ასეთ აქ საქმეს აკეთებთ, მაგრამ შევიწევით. მაგრამ აი რა მაინტერესებს საქმე. ქვემოქედში ბუნებრივი გაზის საქმე როგორ იქნება? დიდი მადლობა. 0322388105-ია ჩვენი ტელეფონი. ბუნებრივ გაზზე დაისვათ შეკითხვა, ხო? ქედების ზონაში გაზიფიცირების საკითხი. წელს ქალბატონს მინდა გავახარო ქედების ზონაში მცხოვრებ ყველა ადამიანს, რომ წელს ამხრივ პირველი ნაბიჯი გადაიდგა, მოიხსენება ჩვენი რაიონის ყველა მოსახლეობას, რომ კომუნისტების დროსაც კი ქედების ზონაში გაზი არ ყოფილა. წელს გადავდგით პირველი ნაბიჯები, მთავრობამ გამოყო 200.000 ლარი, რომელი 200.000 ლარითაც მოხდა ქედების ზონის დაპროექტება გაზიფიცირების პროგრამისა და ეს პროექტი გამზადებული არის. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს ამ პროექტის განხორციელება დაიწყება და ჩვენი ქართული ოცნების, ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლების ყოფნის პერიოდში ქედების გაზიფიცირების თემა დამთავრდება, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან ეს იყო წინასაარჩევნო დაპირებაც, ჩვენი მხრიდან და მხოლოდ დაპირებაზე არ არის, ეს იყო ჩვენი მართლა გულწრფელი სურვილი, რომ ჩვენ წასვლის შემდეგ დავტოვოთ კვალი, ღირსეული ჩვენ მშობლიურ მუნიციპალიტეტში და ჩვენი მოსახლეობის მდგომარეობა წლიდან წლამდე იყოს უკეთესი, ვიდრე იყო გასულ წელს. მოგეხსენებათ, ერთი იყო საავადმყოფო და საავადმყოფო დამთავრების პირასარი და მომავალ წელს გავხსნით, წეგან ზარმაშეგვიშალა ხელი ვერ დავამთავროთ, საავადმყოფო ყველაფერი დაკეთდება, მუნიციპალიტეტი თავის თავზე იყოს, რომ გარშემო ტერიტორია, მისასვლელი გზა, ეგრეთ წოდებული ჯარისწყლიდან ამოსასვლელი გზა
შირაკის ქუჩიდან გადმოსასვლელიც და რუსთაველის ქუჩიდან მისასვლელი გზა ყველაფერი მოასფალტდება, ყველაფერზე მოეწყობა გარე განათება და ჩვენ გვექნება ახალი საავადმყოფო, ახალი მისასვლელი გზები და კარგად მოწყობილი ინფრასტრუქტურა. ასე რომ მოგეხსენებათ ასფალტის დაგება იანვარში, თებერვალში, თოვლში და ყინვაში არ არეკომენდირებული და არასწორია. ალბათ ჩვენ გაზაფხულზე როგორც კი მარტიდანვე საშუალება იქნება ამინდებისა რომ დავიწყოთ ასფალტის დაგება ამ გზასაც დავაგებ და შემდეგ ერთიანად მოხდება საავადმყოფოს გახსნა. ასევე დიდი იმედი მაქვს რომ მოგახსენებთ 200,000 ლარი წელს დავხარჯეთ და პროექტირება გვაქვს, დიდი იმედი გვაქვს რომ მომდევნო წლიდან უკვე დაიწყება ეტაპობრივად ამ პროექტის განხორციელება, იმიტომ რომ გარდა ქედების ზონის 6 სოფელისა ჩვენ გვაქვს სამთავის თავწყარო და ჭოეთი, ორი სოფელი, მართალია მცირე, მაგრამ ორი სოფელი, რომელიც გაზიფიცირების გარეშეა დარჩენილი, უნდა მოხდეს 8 სოფლის გაზიფიცირება, ეს მოხდება ეტაპობრივად და მომავალ წლიდან თავარ დაპირებებზე საუბრობდით და აქვე იყო ტბის რეაბილიტაციის საკითხი, ძალიან ბევრი დედოფლის წყაროელი წუხს, რომ ეს მშვენიერი ტბა დაშრობის საფრთხის წინაშეა და კვლავაც მოუწყობელია. რა პასუხი აქვს ახალ ხელისუფლებას ამ ქოჩების ტბასთან დაკავშირებით? ამ ტბასთან დაკავშირებით ჩვენ წინა ეთერზეც გქონდა საუბარი. ჩვენ დავიწყეთ აქტიური ქმედებები, მოვიყვანეთ სპეციალისტები, გავაკეთეთ პროექტი იმისა თუ როგორი უნდა იყოს ტბა, როგორი რეკრეაციული ზონა და ასე შემდეგ. ერთადერთი შემოფერხებელი არის და აქამდე რომ ვერ დავიწყეთ ქმედება არის ის, რომ არ არსებობს სპეციალისტების მხრიდან და ამაზე მუშაობენ კვალიფიციური სპეციალისტების მხრიდან პასუხი. ტბა განაგრძობს დაშრობას, ტბა მოიმატებს, არსებობს რაიმე ალტერნატიული გაწყლოვანების სქემა თუ არ არსებობს და ერთადერთი ხელშემშლელი გვაქვს ჩვენ შემდეგი გარემოება. თუ მოახდენთ ეს არის 5 მილიონიანი პროექტი, არ არის პატარა თანხა. თუ მოახდენთ ინფრასტრუქტურის მოწყობა დღევანდელ დონეზე, როგორც არის ტბა და მას გარშემო გაუკეთება პლაჟები, სარბენი ბილიკები, სავარჯიშო მოედნები, გასართობი რეკრეაციული ზონა და ტბა განაგრძობს დაშრობას და დაშრება, მაშინ გამოდის რომ ეს არის ფუჭად გადაყრილი თანხა, ხო, დამეთანხმებით. ამ პირიქით თუ გავაკეთებთ და ტბა ღვთისმადლით გააგრძელებს დას და გაიზრდება, მაშინ წყალში გადაყრილი ფული იქნება და ამიტომ ჩვენ ველოდებით იმ სპეციალისტების ობიექტურ დასკვნას ჰიდროგეოლოგებისა თუ არ ვიცი რა ქვია ამ სპეციალისტებს ამ ტბის პროექტზე ვინც მუშაობენ მათ მიცემული აქვთ ეს დავალება და ამას გარკვეული ეტაპები სჭირდება სხვადასხვა დროს ზამთარში შესწავლა უნდა გაზაფხულზეც ზაფხულზეც იმასთან დაკავშირებით თუ როგორ იქცევა გარდა ამისა მან წერების პრობლემაც იყო და ამ ტბის საერთოდ გასუფთავებაზე და ამას ცოტა დრო სჭირდება და სწორი შესწავლა და ამ დასკვნის არსებობის შემდეგ უკვე კონკრეტულ ნაბიჯებს გადავდგავთ. თქვენ დამეთანხმებით რომ ქართული ოცნებამ შეძლო ის რომ თუნდაც ცენტრალური ხელისუფლების დონეზე თუნდაც ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე გიგანტური ნაბიჯების გადადგმა და ისეთი პრობლემებთან შეჭიდება, რომელი პრობლემებთან შეჭიდება სხვებმა ვერ გაბედეს და არც ოცნებობდნენ თუნდაც ავიღოთ ცენტრალურ ხელისუფლების დონეზე სამედიცინო სფეროში გადადგმული გიგანტური ნაბიჯები, საყოველთაო ჯანდაცვა დღეს მსოფლიოში აღიარებულია როგორც ერთ-ერთ წარმატებულ პროექტად, C ჰეპატიტის ელიმინაციის პროექტი, ჩვენ ძვირფას მოსახლეობას მოახსენებთ, რომ საქართველოს არის ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი ქვეყანა მართლა მსოფლიოში, ვინც ამ ხელა პრობლემასთან შეჭიდება, გადაწყვიტა და წარმატებას მიაღწია. აგერ ბატონო 2-3 დღის წინ 18 რიცხვში ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით მიღებული თანხმობა და გიგანტური ნაბიჯი ჩვენი ხელისუფლების მხრიდან გადადგმული, თუნდაც ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან გადადგმული, რაიონის მასშტაბით ავიღოთ, გზა აღარ ქონა თბილისთან კავშირებელი და გზების რეაბილიტაცია მოხდა და სოფლისზე და ეხლა ქვემო ქედში რო გზა გაკეთდა სოფელ სამრეკლოში დამპალოში რო გზა გაკეთდა ხევსურების უბანში რომ გზა გაკეთდა სადაც ცხოვრებაში არ ყოფილა არხილოში 24 საათიანი წყალი რო არის ზემო ქედში ეხლა უკვე დასრულებულ პროექტზე რო ყველა ოჯახში წყალი მიდის ამაზე ხო ვერც ვერავინ მიოცნებებდა მაპატიეთ ტერმინებს ვიყენებ მაზოვკაში რო გზები არის დაგეგმული ამას ხო ვერავინ ვერ იოცნებებდა და ვერ წარმოიდგენდა და
სადაც ეს არ გაგვიჭირდა, ტბის გაკეთებაც არ გაგვიჭირდება, ოღონდ უნდა არსებობდეს დასკვნა. რა უნდა ვქნათ? სამი წუთი გვჭირდება ბატონო ნიკოლოზ. ეს სწრაფად გავიდა დრო. დღეს ჩვენს ეთერში გაჟღერდა, რომ რამდენიმე სხვა მუნიციპალიტეტში უკვე შეიქმნა გამგებლის საზოგადოებრივი საბჭოები. რამდენად იგეგმება დედოფლისწყაროში სამგვარი საბჭოს შექმნა, გამგებლისთვის? თუ გეგმავთ ამას? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გეგმავთ კი არა. რა ითვალისწინებს ეს საბჭო? ეს საბჭო ითვალისწინებს იმას, რომ საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენელი იქნება ამ საბჭოში, მოხდება პერიოდულად შეკრება და მოხდება, ასე ვთქვათ, დაგროვილი პრობლემების ობიექტური მიწოდება გამგებლისადმი და აგრეთვე იმის შემოთავაზება, იმ ხედვის შემოთავაზება, თუ როგორ შეიძლება აღნიშნული პრობლემის გადაჭრა. ანუ უფრო მეტ ჩართულობას უზრუნველყოფს აღნიშნული საბჭო მოსახლეობას. შეიქმნას ეს საბჭო. ეს საბჭო სიმართლე გითხრათ უკვე შექმნილი არის, ჩამოყალიბებული არის, უბრალოდ პირველი სხდომა ქონდა შეკრება, როდესაც გაცნობითი ხასიათის, ასე ვთქვათ, მაგრამ ასე ვთქვათ, მუშა შეხვედრა ჯერ არ ყოფილა და მე ვფიქრობ, რომ იანვრის დასაწყისში უკვე გაიმართება კიდეც და გაკეთდება და აღნიშნული საბჭო ამის ოფიციალურად შექმნამდე ბატონო ელია ფაქტიურად ისედაც შექმნილი იყო, იმიტომ რომ პერიოდულად თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბიზნეს სექტორთან შეხვედრა ხდება, სამედიცინო სექტორთანაც, განათლების სექტორთანაც, თუ რა ხდება, რა გვიჭირს, რა გვილხინს, ამის შესახებ ობიექტური ინფორმაციები გვაქვს. გითხოთ, როდის ვარაუდობთ, რომ ბიბლიოთეკა გაიხსნება? ბიბლიოთეკაში, როგორც მოგეხსენებათ, დამთავრებული არის რემონტი, ავეჯის შეტანაც დამთავრებული არის. მასალა ყველაფერი მოტანილი აქვს, მიმდინარეობს ავეჯის აწყობა. მე არ მინდა ჩვენი მაყურებელი შევიყვანო შეცდომა, შეიძლება უკვე ეგაც დამთავრებული არის და ალბათ რაიმე თარიღს დავამტყო თუ ახლოეს პერიოდში შესაძლებელია 2000 დეკემბრის თვეში შესაძლებელია იანვრის თვეში შესაძლებელი არის ამის გახსნა და შესაბამის კულტურის სამსახურთან ერთად გავივლით და ანაიმე დღესასწაულთან დაკავშირებით რაღაცა საზეიმო ვითარებაში გავხსნით აუცილებლად. და ბოლო ერთი წამები გვჩება და მინდა გკითხოთ გერმანული მხარის პოზიცია თუ იცით ამ ხანძრების შემდეგ რამდენად აპირებენ დედოფლისწყაროსთან თანამშრომლობის გაგრძელებას? გერმანული GIZ-თან არის დაკავშირებით, აპირებენ გაგრძელებას და ეს იქიდანაც ჩანს, რომ მათ დედოფლისწყაროს მკვიდრი აიყვანეს თავიანთ წარმომადგენლად ჩვენ მუნიციპალიტეტთან საურთიერთობოდ და GIZ-მა დაიწყო ახალი 4 წლიანი პროგრამა, რომლის პრეზენტაციაც ალბათ იანვარში იქნება და თქვენს დაგპატიჟებთ და დედოფლისწყაროსთან და ახმეტასთან კვლავ აქტიური თანამშრომლობა მოხდება. რაც შეეხება და ეს არის ზოგადად GIZ-ის თანამშრომლობა. აღარ გვაქვს ნიკოლოზ, ჩვენ ასევე დაგვრჩა სოფლის პროგრამები განსახილველი დეტალურად და თქვენის ნებართვით სამშაბათს განვაგრძობთ. კი ბატონო, სიამოვნებით. დედოფლისწყაროს გამგებელი სამშაბათს 13 საათსა და 30 წუთზე კვლავ იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი თოქ-შოუში კახეთის საათი. ეს კი დედოფლისწყაროს საათი იყო. მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. ყოველ კვირას 17 საათსა და 30 წუთზე დედოფლისწყაროს საათია ობიექტივის ეთერში. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ და ენდობით ობიექტივს.